ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. პროტესტი ქართულ არხებს ამ დროისთვის რუსთავი 2 კომედიარხი მარაო იმედი მაესტრო და GDS-ი საკაბელო ოპერატორების ნაწილს გათიშული აქვთ უკავშირდება თუ არა ეს წინასაარჩევნო პერიოდს 2018 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტის პირველი ვარიანტი საკომიტეტო მოსმენა დასრულდა რა შენიშვნები აქვს ბიუჯეტის პროექტზე სახელმწიფო აუდიტის სამსახურს საქართველოს ეროვნულ ბანკს და საბიუჯეტო ოფისს ქარისა და მზის ენერგიების ათვისების პოტენციალი საქართველოში საქმის კურსის კითხვებს საქართველოს განახლებადი ენერგიების კომპანია უპასუხებს. საკაბელო ოპერატორებმა პროტესტის ნიშნად ქართული არხები გათიშეს რუსთავი 2 კომედია არხი მარაო იმედი მაესტრო და GDS-ი თავიანთი მაუწყებლობის ტრანსლირებისთვის თანხას ითხოვენ ისინი ამ მოთხოვნას კომპანია მედიარაის ჯორჯიას სახელით აყენებენ ამ უკანასკნელს კი ჩამოთვლილი ტელეარხების დისტრიბუციაზე ექსკლუზიური უფლება აქვს პირობას დათანხმდა მაგთიკომი და მედიარაის ჯორჯიასთან ხელშეკრულება გააფორმა სილქნეტი კი ამ დრომდე არსებული ინფორმაციით არ საყენებულ პირობებს თანხმდება და არც კონკურენტების პროტესტს. ვიდრე სტუმართან ვისაუბრებთ, მანამდე მოკლე პრეისტორია. 26 აპრილს რეესტრში მედიარაის ჯორჯია დარეგისტრირდა. 15 მაისს კომპანია სილქნეტმა მედიარაის ჯორჯიასგან წერილი მიიღო, რომ იგი ამ 6 არხის რეტრანსლირების ექსკლუზიურ უფლებას ფლობს და თუ მათ არ სურთ, რომ ტელეარხების მაუწყებლობა შეუწყდეთ 20 მაისამდე კომპანიას უნდა მიმართონ. 16 მაისს სილქნეტმა აბონენტებს შეტყობინებები დაუგზავნა, სადაც მომხმარებლებს პაკეტის შესაძლო გაძვირების შესახებ ამცნო ამავე დღეს კომუნიკაციების კომისიამ საკაბელო ოპერატორებისა და შპს მედიარაის ჯორჯიას შორის შექმნილი ვითარების შესწავლა დაიწყო. 30 მაისს საკაბელო ოპერატორებმა დახმარებისთვის პარლამენტს ბიზნეს ომბუდსმენს და კონკურენციის სააგენტოსაც მიმართეს. გავიდა რამდენიმე თვე და მთელი ამ პერიოდის მანძილზე მედიარაის ჯორჯიასა და საკაბელო ოპერატორებს შორის მოლაპარაკებები მიმდინარეობს. როგორც მედიისთვის კომპანიის დირექტორის ზურაბ ნაყეურის განცხადებებიდან ირკვევა თუ აქამდე კომპანია ერთი არხის ტრანსლირებისთვის 4 ლარს ითხოვდა ეს თანხა ლარ ნახევრამდე ჩამოვიდა. სწორედ დღეს არსებულ ვითარებაზე ვისაუბრებთ საქართველოს საკაბელო ტელევიზიების კავშირის აღმასრულებელ დირექტორთან თეონა ბერუაშვილთან და კახა ტაპატაძესთან კომპანია დეკას დირექტორთან მოგესალმებით მივესალმები ასევე საქმის კურსის მაყურებელს ვიდრე ჩვენ გადავალთ დიალოგზე მანამდე მე მინდა წაგიკითხოთ ამუნარიდი განცხადებიდან რომელიც გაავრცელა კომუნიკაციების მარეგულირებელმა ეროვნულმა კომისიამ მოგეხსენებათ მათ გაასაჯაროვეს ის წერილი რომელთაც თქვენ ერთხელ უკვე მოგმართეს და ამ წერილიდან ერთი აბზაცი ასე იკითხება პირს მაუწყებლობა საერთო მაუწყებლობის განხორციელების შედეგად ხელმისაწვდომია ეს მაუწყებლობა საქართველოს იმ პირისთვის მოსახლეობას არანაკლებ უფლება აქვს თავის სიგნალის ტრანზიტისთვის მაუწყებლის ტრანზიტზე ავტორიზებული პირისგან მოითხოვოს ანაზღაურების გადახდა რის თაობაზეც მაუწყებელსა და მაუწყებლობის ტრანზიტზე ავტორიზებულ პირს შორის იდება ფასიანი ტრანზიტის ხელშეკრულება ფასიანი ტრანზიტის შემთხვევაში მაუწყებელი და მაუწყებლობის ტრანზიტზე ავტორიზებული პირი ვალდებული არიან კეთილ სინდისიერად წარმართონ მოლაპარაკებები ფასიანი ტრანზიტის ხელშეკრულების დასადებად მათ შორის ტრანზიტის საფასურის განსაზღვრისას. მოკლე შინაარსი არის ასეთი, მოკლედ, რომ თქვენ შორის უნდა დაიდოს ხელშეკრულება საფასო პოლიტიკასთან დაკავშირებით და შემდეგ პროცესი ამ მოლაპარაკებებისა უნდა იყოს გამჭვირვალე და უნდა იყოს კეთილ სინდისიერი. ასეთი ასე ვთქვათ ის წერილი, რომელიც გამოაგზავნა კომუნიკაციების კომისიამ და აქვე აღნიშნა კომისიამ, რომ აი 10 დღე არის საჭირო იმისთვის, რომ გააფრთხილოთ თქვენი მომხმარებლები, ვიდრე შეუწყეთ ამ ტრანსლირებას. რა შეფასება შეგიძლიათ აი ამ განცხადებაზე გააკეთოთ თავდაპირველად, ვიდრე კონკრეტულ კითხვებზე გადავალთ? როგორ არის იცით, სწორედ მაგას ვდაობთ, რომ მათი მხრიდან, ანუ მაუწყებლების მხრიდან და მათი რწმუნებული მედიარაის ჯორჯიას მხრიდან მოლაპარაკებები არ დაწყებულა კეთილსინდისიერად. ხომ ამაშია სწორედ საქმე.
პირდაპირ გათენდა ერთი დღე და მან დააგზავნა პირდაპირ წერილი, რომ ან გააფორმეთ ახლა ჩემთან ხელშეკრულებები, ან შეაჩერეთ მაუწყებლობა. ჩვენ ამის შემდეგ ოპერატორებმა გაუგზავნეს, აგერ აქ მაქვს სწორად წამოღებული, იმიტომ რომ მე ვინმე მბრალი არ დაგვდოს, რომ ჩვენ კეთილსინდისიერ მოლაპარაკებებში არ შევედით. პირიქით მათ გაუგზავნეს ოპერატორებმა წერილი და უთხრეს იმისთვის, რომ ჩვენ დავიწყოთ მოლაპარაკებები, მოდი გაითვალისწინეთ ჩვენი პირობებიც. ისი არა რომ თქვენ ამ პირობას მიყენებთ და всё, დამთავრდა აქ ყველაფერი და მე აუცილებლად ამ პირობაზე უნდა დაგთავდეთ. მოლაპარაკება ხომ იმას ნიშნავს, რომ რაღაც ეტაპამდე უნდა მივიდეთ, რაღაც გავიაროთ. რა მოთხოვნები აქვს იმას, რა მოთხოვნები აქვს მეორე მხარეს. ჩვენ სწორედ იმას ვსაუბრობთ, რომ მათ სწორედ ეს კეთილსინდისიერი მოლაპარაკების პრინციპი დაარღვიეს პირველ რიგში. თუმცა როგორც ვიცი, 1 დეკემბრამდე გაცხადდა, ეხლა ბოლო ეს არის საბოლოო ვადა მათი მხრიდან. 1 ივნისამდე იყო, ასე მე ვთქვათ. გადაწყვეტს მე სექტემბერში ჩვენ გქონდა შეხვედრაც გქონდა სექტემბერში უკვე რაღაც მოთელვად ჩავატარეთ. ჩვენი პირობები წაუყენეთ, მაგრამ სამწუხაროდ ყველაფერზე იგნორირება, წერილებზე უპასუხებლობა. როგორ გავიდა? აი ეს მაინტერესებს. ეს თვეები რაში დაიხარჯა? დაიხარჯა ძირითადად მიმოწერებში. მიმართეთ, იმიტომ რომ არის წინასაარჩევნო პერიოდი, არჩევნები კარზეა მომდგარი და აქ ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი დაისვა. წინასაარჩევნოდ გამოაგზავნეს მათის წერილი, ალბათ მათ ისინი უმიზნებდნენ. აი ხოლმე 3 დღის უკან ბოლოს უკვე რაც მივიღეთ საბოლოო წერილები და ესე და დასტური უკვე ჩვენი ნაბიჯი ისტორია. ხამდე ქონდა ცდილობაც წერილების დონეზე, შეხვედრაზე ხოლმე საერთოდ ის არის, მე წერილები რამდენი წერილი მიმართ. მაგის მერე მარეგულირებელსაც მიმართეთ ცალკე რომ თავისი ფუნქცია რაც რეგულირება შეეხება ამ სფეროში. ჩვენ მეგონა რომ შეგვახვედრებდნენ ერთმანეთს, საჯაროდ ამ დავждებოდით ამ თავის იმას და მარეგულირებელი შეასრულებდა. ეს ფუნქციაც არა მარეგულირება რატომღაც ეს გააკეთა. მე მიმართეთ სააგენტოს კონკურენციის სააგენტოს, იმიტომ რომ საქმე რაშია, ყველაზე დიდი ეს მას მე მიმართეთ, რაც უკვე მაგთისთან მათ უკვე ხელშეკრულება წარმოადგენს, რომ ერთ კომპანიასთან მიაღწიეს ხელშეკრულებას. გამოვიდა ის, რომ ყველაზე დიდი ოპერატორი მაგთის სახით და ყველაზე დიდი მედია ჯგუფების გარიგებაში ხომ არ ხედავთ რაღაცას. თავაზობდათ, ასე ვთქვათ, ხელშეკრულებას. ახლა ხელშეკრულება გასაგებია, მაგრამ ის პირობები რაც არის, პირობები დავაზუსტოთ. პირობა არის მათი ესეთი, უმარტივესად ესე აყენებს საკითხს, რომ თვითონ აბონენტზე არ აბონენტთან რა წერტილებიც არის. ტელევიზორი რამდენიც აქვს, იმდენ 4 ლარი თავიდან მე ჩამოვიდა ლარნახევარზე. კი. შეთავაზება არის ერთიანი, ანუ 6 არხზე აკეთებენ ისინი შეთავაზებას. ახლა ანუ რაში მდგომარეობს ეს მიდგომა მათი, აი არ არის ლოგიკური, თავად. კი ბატონო, მოდი მაშინ მე გეტყვით. იმ შემთხვევაში რომ მე აღვიქვა ეს ლოგიკა, კი ბატონო, ვერავინ ვერ შემოედავება ვერავის, რომ ის მას უნდა რომ თავისი კონტენტი გაყიდოს. რა თქმა უნდა ლოგიკურია, მაგრამ ეს უნდა გაყიდოს არა მხოლოდ საკაბელო ოპერატორებისთვის და მათი აბონენტებისთვის, არამედ მათ უნდა გამოაცხადა, რომ მე ჩემი არხი მიღირს აი ამდენი, არ ვიცი, როგორც თავად აფასებენ და თუ ვინმეს აქვს სურვილი რომ ამ არხს უყუროს, ეს უნდა იყიდოს. ეს არის მსოფლიო პრაქტიკა. მათ რა გააკეთეს, რომ დისკრიმინაციულად შერჩეული გარკვეული ჯგუფისთვის, ანუ კონკრეტულად იმ მომხმარებლებისთვის, რომლებიც არიან საკაბელო ოპერატორის აბონენტები, მხოლოდ მათთვის გახადეს ფასიანი. თუ ეს არის მათი კომერციული გათვლა, მათი ბიზნეს გეგმა, ისინი ხომ დაინტერესებული უნდა იყვნენ, რომ სააბონენტო ბაზა გაიზარდოს მაშინ. და პირიქით მოსახლეობას უთხრა, რომ ჩემი არხის ყურების შესაძლებლობა მხოლოდ საკაბელო ტელევიზიის მეშვეობით შეგეძლებათ. ან თუ ისე გინდათ მიიღოთ, მაშინაც ან რაღაც ტექნიკური გადაწყვეტა შეუძლიათ რომ მოძებნონ, რომ გამოიწეროთ. ისინი რას ამბობენ? კი ბატონო, ნუ გადაუხდით იმას. აგერ თქვენ უფასოდ ისედაც შეგიძლიათ რომ უყუროთ, მაშინ ეს რა ბიზნეს გათვლა? თუ ისინი მოუწოდებენ აბონენტებს, რომ არ გადაუხადოთ, თუ არ გინდათ ამის გადახდა, უფასოდ მე ისედაც გაძლევთ. ეს რომელი აიქნებ მე ვერ ვერკვევი კარგად ამ ბიზნესში. ჩვენ გავაგზავნეთ ერთი ბიზნეს სუბიექტის განცხადებაც ახლახას გაავრცელა სილქნეტმა. მოდი წავიკითხოთ, გავაცნობთ მაყურებელს. სილქნეტის განცხადება არის ასეთი: ჩვენთვის პირველ რიგში მიუღებელია ერთ პაკეტად შესყიდვა ისეთი არხების, რომელთაც სხვადასხვა რეიტინგი, შინაარსი და სარედაქციო პოლიტიკა აქვთ და ამავე დროს ბაზრის 80%-ზე მეც ფლობენ. ამ შეთავაზებით მოკლებული ვართ შესაძლებლობას მივიღოთ გადაწყვეტილება თითოეულ არხზე ინდივიდუალურად და მომხმარებლის ინტერესის გათვალისწინებით, რაც ეწინააღმდეგება ჯანსაღი და სამართლიანი კონკურენციის ბიზნეს პრინციპს. შესაბამისად, 6 არხის ერთიან ტრანზიტზე გადასახადთან დაკავშირებით საუბარი მიუღებელია. თუმცა ლოგიკურად მივიჩნევთ პაკეტის დაშლას და თითოეულ არხზე ცალკეული პროგრამების განხილვას, რაზეც არაერთხელ ვაცნობეთ მაყურებელს და წარმომადგენელს Media Rights Georgia's წერილობით. ჩვენ ვიმოქმედებთ კანონიდან გამომდინარე და ვთვლით, რომ თუ
მოლაპარაკებების სწორად წარიმართება, შევძლებთ მივიღოთ ისეთი გადაწყვეტილება, რომელიც მისაღები იქნება როგორც ჩვენი მომხმარებლისთვის, ისე ბიზნესისთვის. ეს არის ერთ-ერთი შუალედური გავხსოვთ, ეხლა პატარა ის რო ჩავატაროთ, კურსი ძირითადად აბონენტებს მაყურებელს რო საქმეშია, ესე იგი ისინი ითხოვენ თანხას, ჩვენი შეწინააღმდება, ჩვენი მოთხოვნა რა იყო, რომ მივიდით ჯერ საერთოდ ფასზე რომ ვილაპარაკოთ, ჯერ გავიაროთ ის აუცილებელი პირობა, რომ ესე იგი ისინი ითხოვენ ყოველ მიზეზის გარეშე ლარნახევარი გადამიხადეთ თითო ტელევიზორს. კი ბატონო. ამ შემთხვევაში არსებობს ერთ-ერთი, როდესაც აბონენტს ხელმისაწვდომი აქვს ეს არხები ღიად, იმიტომ რომ ანძაზე არიან და თავისუფლად არის, ძალიან რთული აბონენტს აუხსნა, რომ ის რაც თავისუფალია და არის შეიძლება უფასოდ მიიღო, საკაბელოში ამაში ფული გადაიხადო. ვეუბნებოდ ჩვენ პირველი წინადადება იყო რომ დახურეთ, მაშინ თუ მიდიხართ თქვენ კომერციალიზაციის გზით და კომერციული არხი ყალიბნებით, დაიხუროს ის როგორც არის Discovery, როგორც სხვა, რასაც მოიშველიებენ ხა CNN, დაიხუროს რომ ხელმისაწვდომი არ არის აბონენტისთვის ჩვეულებრივად, მაშინ საკაბელო ამოიღებს ამ ფულს და გადაუხდის. ამაზე კატეგორიული ვარ, რომ ჩვენ იქ დავრჩებით ღიად, მაგრამ თქვენ უნდა გადაიხადოთ. ნუ ეს ნონსენსია, რომ ღია არხში ხა თქვენ აბონენტად რო ჩათვალოთ თქვენ თავი ის რაც შეგიძლიათ მიიღოთ ჩვეულებრივი ანტენით საკაბელოს მეორე შემთხვევაზე წინადადება, მაშინ დავშალოთ პაკეტები, რომ შეიძლება აბონენტს არა აქვს სურვილი, რომ 6 ერთად იყიდოს. აქ არის მოთხოვნა პაკეტებია, რომ მინდა მაგალითად იმედი, არ მაინტერესებს დაუშვათ მარაო. ერთი არხის შეგიძლიათ გაყიდვა, არ შემთხვევაში არ დაიშლება. 6 ერთდროულად იყიდება. კარგით, წავედით შემდეგ გზაზე. რახან 6 ერთად იყიდება, მაშინ ჩვენ ამ 6-ს მოვაქცევთ ერთ პაკეტში. დავარქვათ ქართული რაღაც პაკეტი ხო არის? და ამას დავადებთ იმ ფასს, რაც თქვენ გინდათ. რასაც თქვენ გინდათ, იმ პაკეტს დავადებთ, გავაკეთებთ ცალკე პაკეტში, არის სპორტული პაკეტი, არის ეს პაკეტი, ქართული პაკეტი. დაიდოს ფასი და ვინც იყიდის. კატეგორიული ვარ, არც ერთ შემთხვევაში ეს უნდა იყოს პირველ პაკეტში საბაზო, ყველგან ღია, ესე იგი ყველა მაყურებლისთვის. მე ესე იგი მაინც უნდა უხადო იმ ადამიანების მაგივრად, რომლებიც არ უყურებენ ამას, არ შეიძლება. დიახ, მაგრამ აი ამ არგუმენტის მიუხედავად ბატონიკა ასე ვთქვათ, მათი მოთხოვნა რომ მათ ანაზღაურება მიიღონ, ასე ვთქვათ, ამ თავიანთი კონტექსტის გავრცელების ლოგიკური, მაგრამ თქვენი კითხვები უფრო მეტად როგორც შეგვიძლია მოთხოვნა ჩვენს მოთხოვოთ ჩვენი რესურსის გამოყენებაში თანხა. ანუ თქვენი კითხვები უფრო მეტად მიდის იმ გადაწყვეტილებისკენ, თუ რატომ შეიქმნა ეს საერთოდ მედია რა ჯორჯია 20 რა თქმა უნდა რომ მოთხოვნის სწორად უნდა დააყენონ მოთხოვნა. აი კიდევ ერთხელ მინდა არსებობს ორი ბიზნეს მოდელი მსოფლიო პრაქტიკიდან გამომდინარე. ერთი არის რომელიც ორიენტირებულია რეკლამაზე და რეკლამიდან მიღებულ შემოსავალზე და მეორე რომელიც შემოსავალს იღებს საკაბელოებიდან. ეს მეორე მაუწყებლები აცხადებენ რომ ჩვენი არხი არის ფასიანი და თუ ვინმეს ამ არხის ყურება უნდა, ეს უნდა შეიძინოს საკაბელო ოპერატორისგან. საკაბელო ოპერატორის არსი რა არის და რისთვის არსებობს? იმისთვის რომ ის თავაზოს მომხმარებელს იმას, რასაც სხვაგან მისი დახმარების გარეშე მომხმარებელი უბრალოდ ვერ უყურებს. თქვენ რომ ხართ პროდუქტის მწარმოებელი და თქვენს პროდუქტს ერთ მაღაზიას აძლევთ გარკვეულ ფასად და ხოლო მეორე მაღაზიასთან მიგაქვთ ეუბნებით ეს უფასოდ გავრცელე, თქვენ რომ მომხმარებელი ხართ, რომელ საიტში არ რომ თქვენ მაღაზიის მეპატრონე იყოთ, თუ იცით რომ სხვა მაღაზია ის უფასოდ ავრცელებთ, თქვენ გაქვთ იმის გათვლა რომ მომხმარებელი გეყოლება, ხომ აბსოლუტურად ალოგიკურია და კიდევ ერთი რა რესურსი რჩება? აი იმისთვის რომ მივიდეთ შეთანხმებამდე. დღეს გათიშეთ, მე ვიხდი მომხმარებელი ვარ, ვიხდი თქვენი თითოეული წუთისთვის, ასე ვთქვათ, გადასახადს და თქვენ მითხარით რომ მომხმარებლის ინტერესებიდან გამომდინარე, ეს არ უნდა გაიგოს რომ მხოლოდ ოპერატორის მომხმარებლის ინტერესებიდან. მე ხომ თქვენ უფრო არ დაზარალდებით თუ ეს საბონეტო ფასი გაიზრდება უსასრულოდ, მაგრამ იქ რა გავაკეთო არჩევანი? კი ბატონო, შეგიძლია, მაგრამ ამის უფლებას გაძლევენ მაუწყებლები, გაძლევენ ბაზარზე თქვენც თუ დაადებთ თქვენს ფასს, იგივე მათ შემოთავაზებული, ასე ვთქვათ, თანხების გათვალისწინებით. არიძლებიან ეს მაუწყებლები, არიძლებიან ამის საშუალებას. ხო, მაგაზე საუბარი რომ ყველა მექანიზმის შევთავაზეთ, რაც შეიძლება იყოს, ხო? ყველას ღებულობთ უარს, კატეგორიულ უარს, ეს სხვანაირად არ მოხდება. ხო, ნუ სანამ მივალთ ფასამდე, ჯერ ფასის განხილვა არა, ჯერ ნახოთ რა შეიძლება, როგორ უნდა მივაწოდოთ. თუ არ შეიძლება ცალკე მიწოდება არჩევანი, ხო შეიძლება აბონენტს ყვებას, მე ჩემი აბონენტი მიყენებს იარებას, არ მინდა სპორტული, მინდა შემეცნებით, Discovery-ს ყურება. ხო შეიძლება არა, ესეც უნდა აიღო ამასთან ერთად და ამაში გადაიხადო 20 ლარი. მე უნდა კონკრეტულად ეს მინდა. აქ ხო შეიძლება იყოს რომ არ უნდა საინფორმაციო უნდა გასართობი, ხო? რასელოდებით. აი, ან რასელოდება მედია რა ჯორჯია პირველად. ზუსტად ეს იყო რომ გათვლა იყო ალბათ რომ თარიღი გამოაცხადეს, ანუ
რაღაც იმედი აქვთ, ანუ რაზე ხართ ახლა შეთანხმებული? მოდი ესე ვთქვათ, რომ ეს არის ჯერჯერობით პროტესტის გამოხატვა კონსტიტუციით გარანტირებული, ეს ფიზიკურ და იურიდიულ პირებს ერთნაირად აქვს. შესაბამისად, არანაირი კანონის დარღვევას არ აქვს ადგილი. პირველ რიგში ეს კეთება სწორედ მომხმარებელთა ინტერესების გათვალისწინებით, იმიტომ რომ ყოველს კარგად უნდა ესმოდეს. თუ კი ოპერატორები ასე უცბად დათანხმდებიან ამას, არ აქვს მნიშვნელობა რამდენ ლარს, რამდენ არხზე, ეს შეიძლება გაიზარდოს უსასრულობამდე. კანონის ლიმიტი არ არის დადგენილი, რომ სადამდე შეუძლიათ მათ თანხის მოთხოვნა. თუ დათანხმდებიან, შეიძლება ეს მომავალ წელს გახდეს არა 2 ლარი, არამედ 10 ლარი იყოს. ეს ხომ მომხმარებელთა ინტერესების დასაცავად კეთდება, იმიტომ რომ პრაქტიკულად გამოდის, რომ ის, რასაც თქვა ერთ მეზობელს აქ უფასოთ, მეორემ ვიღაცა მიმაზე ძალიან ბევრი უნდა გადაიხადოს, ხო, გაცილებით ბევრი. მეორე ამ პროტესტის ერთ-ერთი მთავარი მიზანი იყო ის, რომ ვინც ანუ არ იცის რა ხდება ამ დარგში, სატელეკომუნიკაციო ბაზარზე და მედია ბაზარზე, გაიგოს ყველამ, რომ 1 დეკემბერს შესაძლოა ეს არხები სამუდამოდ გაითიშოს. ანუ რომ არ მოხდეს, რომ 1 დეკემბერს უცბად გაითიშა და დამთავრდა და რატომ არ ვიცოდით, რატომ არ გააკეთეთ განცხადება, ამით ჩვენ ყველას მივაწვდინეთ ხმა, ვისაც კი ეს ხელეწიფება რო ეს მიიღოს და თქვათ განახორციელოს გარკვეული ქმედებები, რომ აღარ დაიძაბოს მეტად სიტუაცია. აი საპროტესტო სიტუაცია როდის სრულდება? არ ვიცი, ახლა მაგის შეთანხმების ამბავია, არ ვიცი, შეიძლება საათი იყოს, შეიძლება დღეები გაგრძელდეს, მაგრამ აქ უბრალოდ ჩვენ გემთხვევა აქაც მაყურებლის პოზიციიდან რა თქმა უნდა, არა, მაყურებლის პოზიცია ახლა მაყურებლის ინფორმაციის მიღება შეუძლია სხვა საინფორმაციოები არის 64 ტელევიზია საქართველოში. 64 ტელევიზია ხო, ინტერნეტი არსებობს ახლა. ჩვენ არა ვარ პირველი მოთხოვნილების ის რომ დაუშვათ დენი და შუქი და წყალისზე ხო არ არის საუბარი, აქ არის რომელიც არჩევანი არსებობს ხო? უზარმაზარია ინტერნეტია, ტელევიზიებია, სხვა უფასო, ფასიანები 1000 რაღაც შეიძლება. აქედან გამომდინარე პროტესტის ნიშანი ეს რატო არის ჩამოყალიბებული? 6 არხი ითხოვს ლარდახევარს. საქართველოში არის 64 ტელევიზია. გამრავლეთ, ეხლა ყველა რომ მოითხოვოს, ყველა რომ მოითხოვოს. დაუშვათ ქართული არხების პაკეტი გაერთიან და ლარდახევარს გადაიხდით? ჩვენ სინამდვილეში საკაბელო კი არის. საბოლოოდ მაგრამ იმ შემთხვევაში თუ ვიღაცას უფასოდ ექნება, თქვენ გადაიხდით, ხო არ გადაიხდით? თუ თქვენთვის ხელმისაწვდომია, კონკურენტული გარემო ანტენით მიიღოთ, თქვენ ფულს გადაიხდით. ეს გასაც იყო დრო, როცა არაფერში ფულს არ ვიხდით, მაგრამ მათი არგუმენტი არის რა, თუ უხდიან დაუშვათ უცხოურ არხებს, ORT-ს მოაქვს რაღაცები, თუ მათ უხდიან, ჩვენთან რატომ არ უნდა გადაიხადოთ? საქმე იმაშია, რომ ესეც აბონენტების დაბრუნებაა. ჩვენ უხდით მხოლოდ იმ არხებს ფულს, რომელიც ხელმისაწვდომი არ არის. საქართველოში ლიცენზია მიწიზე და სადგურებით. ლიცენზია აქვს მარტო ქართულ არხებს. ORT-ს აქ არ აქვს ლიცენზია. ORT-ს აქვს ლიცენზია კონდეს და ის ანძით გადიოდეს. რა თქმა უნდა, მას ფულს არ გადაუხდით. თქვენი პოზიცია აბსოლუტურად გასაგებია. უბრალოდ გასაგებია, მაგრამ რომ შევქმნათ სრული სურათი და წარმოდგენა, რა შემთხვევაში დათანხმდებით ამ, იმიტომ რომ ისინი არაპირებენ როგორც ჩანს ამ ასე ვთქვათ. ხო და მაგაზია საუბარი რომ ზუსტად კიდე კანონში კიდე რა შეფერხებები გვაქვს და რაში ვიჭედებით. სანამ ჩვენ კანონებში არა, მათ მოთხოვნა აქვს ეხლა, არა, ამჟამად რაც არის. ეხლა რო გაქრა საერთოდ კანონი და გაქრა მასტოფერი გაქრა, მასკერი გაქრა საერთოდ ჩანაცვლები ისე კეთდება ჩვენთან არასდროს კონსულტაცია. ეს 2015 წლის კი ბატონო, კი და ეს საერთოდ რო ქრება ესე და მარეგულირებელი ამაში არ ვიცი რატო არ იღებს ხმას თუ ყოველ შემთხვევაში ჩვენ არასოდეს არ დავუძახებთ ესეთ განხილვაზე. თუმცა ასე ვთქვათ შეგიძლიათ მასკერით სარგებლობა. არ არის მასკერი, აღარ არსებობს მასკერი, არის სავალდებულო ტრანზიტის, ეხლა რა გამოდის. დღეს რო გათიშული გვაქვს. მხოლოდ იმ ტელევიზიებს, რომელსაც აქვთ საერთო მაუწყებლობა, მათ შეუძლიათ ახლა ხო დღეს რომ მომართოს, მე ვალდებული ვარ ნებისმიერი ტელევიზია ჩავთო. მაქვს საშუალება თუ არა მაქვს საშუალება, მე უარს ვერ ვეუბნები. დღეს რო უნდა ჩავთო კანონის მიხედვით. იქიდან გამომდინარე რომ საინფორმაციო იმებს ფლობს და ток-შოუები აქვს და სპეციალური ლიცენზია არსებობს. მაგრამ ამ შემთხვევაში თუ ის მომართავს, მე ჩავთო, მაგრამ თანხაზე მათ არ არის უკვე საუბარი. მაგრამ 2 დღის მერე ისევ შეუძლია მითხას რომ ახლა თანხა გადამიხადე. მე ისევ უნდა გავთიშო, მე ისევ მომთხოვს რომ აუცილებლად ჩამრთე და ისევ უნდა ვითამაშოთ, დაუშვოთ, რა ვიცი, რამდენ ხანი შეიძლება გაგრძელდეს. გასაგებია, აი რას ველოდოთ ჩვენ? ერთი დასწრებული და ამასთან დაკავშირებით ისინი ყოველ შემთხვევაში თუნა ბოდი ჩვენი შეთანხმება რაც იყო, რაც დღეს გავაჟღერეთ. არის რა? მაგთის გარდა
ყველა კომპანია დღეს ნიშეუერთა გათიშვას მან ობიექტური მიზეზებიც არის, რაღაც არის, ყველას არ შეიძლება იქ რაღაცები ხდება. აქედან გამომდინარე ის ძალდატანება არ ყოფილა. დღესდღეობით მაგთის გარდა ყველა საკაბელოს დიდი ცილქნეტიც ესეც ყველა დიდი და პატარა ოპერატორი თახდებით ერთზე, რომ ხელშეკრულება მანთან არ დაიდება. ეს არის ბოლო შედეგი. თუმცა ჩვენი პროგრამებზე საუბრობს სილქნეტი, რომ შეიძლება განხილვა. ხო, შეიძლება, მაგრამ თუ წამოვიდნენ ისე დაშალეს პაკეტები, დაშალეს სათითაოდ, ხო შეიძლება შემეძლოს მარტო იმედის, 6-დან მარტო იმედი აღო. როდის ჩაირთვება? აი ეს გვიხარით, როდის ჩაირთვება? ეს მოლაპარაკები დღესაც ჩვენ კონსულტაციები გვაქვს. მაყურებელს ეს აინტერესებს პირველ რიგში. უახლოეს ალბათ ჩვენ ვითვალისწინებთ დაგვემთხვა საარჩევნო პერიოდი. საარჩევნო პერიოდი სახელმწიფო ძალაუფლება გვესმის ამდენი. შესაბამისად უახლოეს საათებში ჩართვა. ეს უახლოეს რამდენიმეში შევეცდებით მომდევნო შეხვედრა ვისთან და სადგავთ. ჯერ ყოველ შემთხვევაში ჯერ ისე ჩვენ ოპერატორები კონსულტაციებს ერთმანეთში გავდივართ, მათგან სამწუხაროდ მაინც არ არის. ჩვენ ამ პროცესს იმიტომ მიმართეთ, რომ არც მაგათგან არის, არც მარეგულირებული. ერთსაც დავაზუსტებ, თქვენ მიმართეთ პარლამენტს, ბიზნეს ომბუდსმენს, ასევე კონკურენციის საგანძილებას. გარდა იმისა, რომ კომისიას წააგდა. ბიზნეს ომბუდსმენს არ მიმართეთ, ჩვენ პარლამენტს მიმართეთ და უახლოეს დღეებში არის იქ ამ პროცესებში რა ხდება? ბიზნეს ომბუდსმენს არა, ეს არის კონკურენციის სააგენტოს მიმართ. ფიქრობ, რომ ანტიმონოპოლიური ხო არ არის? არა, ის ხო არის. ანტიმონოპოლიური არ არის, მიახლოებით მაგას ასრულებს კონკურენციის სააგენტო. ანუ საკანონმდებლო ცვლილება აუცილებელი, იმიტომ რომ საკანონმდებლო დონეზე უნდა იყოს დარეგულირებული ეს ჩვენ გვაქვს ინიციატივა, ჩვენ არა ვართ პრომოსილ კანონ პროექტის წარდგენაზე, თუმცა ჩვენ წარადგინეთ ინიციატივა, რატომ არის აუცილებელი, იმიტომ რომ მუდმივად არ უნდა იყოს დამოკიდებული ბიზნეს სუბიექტების ნებაზე. ხა ვიღაცა ფასიანი უნდა უკვე წარდგენილია და უახლოეს დღეებში განიხილება და ამის შესახებაც რა თქმა უნდა კი განხილვის. კი ბატონო, გეცნობებათ ამის შესახებ. ეს არის უბრალოდ საკომიტეტო მოსმენა და იმედი მაქვს, რომ გაითვალისწინებს პარლამენტი ინიციატივის, აი რა არის. ეს არის სრულფასოვნად აღდგეს, რაც ჩვენ ვიცით, რასაც ნიშნავს მასქერი და მასთოფერი, ეს უნდა აღდგეს სრულფასოვნად, იმიტომ რომ მხოლოდ ერთ მხარეს, მხოლოდ მაუწყებელს არ უნდა ქონდეს უფლებები და ოპერატორებს მხოლოდ ვალდებულებები, ეს უნდა იყოს დარეგულირებული აუცილებლად და უნდა იყვნენ თანაბარ პირობებში ჩაყენებული. კი ბატონო, მადლობა წარმატებებს გისურვებთ. ჩვენი ეთერი ღია, ასე ვთქვათ, ამ საკითხით დაინტერესებული მხარეებისთვის და ალბათ და აუცილებლად ჩვენ საპარლამენტო განხილვებში ჩავერთვებით. მადლობა ჩვენ სტუმრებს, ვაგრძელებთ გამოშვებას. საქართველოს 2018 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესახებ კანონპროექტის განხილვის პირველი ეტაპი საკომიტეტო მოსმენების დონეზე პარლამენტში უკვე დასრულდა. კანონპროექტის პირველად ვერსიას საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტში შემაჯამებელ სხდომაზე გუშინ 4 საათის განმავლობაში განიხილავდნენ, სადაც მთავარ საფინანსო დოკუმენტთან დაკავშირებით მთავრობის წევრებს და უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოს საკუთარი დასკვნები სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა, საქართველოს ეროვნულმა ბანკმა და პარლამენტის საბიუჯეტო ოფისმა წარუდგინეს. საბიუჯეტო ოფისის ხელმძღვანელი თათია ხეთაგური რამდენიმე წუთში თავად უპასუხებს ჩვენ შეკითხვებს. იქამდე კი თელარა გელანტია შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში ძირითადი აქცენტებით. თელარა, რა მოგჭრა ყური გუშინდელ მოსმენაზე? არა მარტო გუშინდელზე და თუ არამედ ზოგადად პარლამენტის სხდომების გაშუქებისას ყურს გჭრის რბილად რომ ვთქვათ დეპუტატების ინფორმირების დაბალი დონე, რადგან ალბათ მინიმუმ უცნაურია გერქვას პარლამენტარი ხმას აძლევდა კანონპროექტს და არ კითხულობდა მის განმარტებით ბარათს, მაინც ან კითხვას სვამდა იმის შესახებ თუ რამდენი პროცენტით გაიზრდება მომავალ წელს ეკონომიკა, როცა რამდენიმე კვირა პარლამენტში მთავარ საფინანსო დოკუმენტს განიხილავენ. რაც შეეხება საქმეს, გუშინდელ შემაჯამებელ სხდომაზე საკმაოდ ვრცელი 48 გვერდიანი დასკვნა წარმოადგინა გენერალურმა აუდიტორმა ირაკლი მექვაბიშვილმა. აუდიტის სამსახურის შეფასებით ბიუჯეტი განვითარებასა და ზრდაზეა ორიენტირებული, მაგრამ არაა უნაკლო და გენერალურ აუდიტორს აქვს რიგი შენიშვნები და კითხვები. ჩვენ ქონდა კითხვები, შენიშვნები თვითონ პარამეტრების დაგვიგვასთან დაკავშირებით, ეკონომიურ ზრდასთან, იყო კითხვები ინფლაციის პარამეტრთან დაკავშირებით, იყო კითხვები, ასე იგი, მიმდინარე ანგარიშთან დაკავშირებით, ბიუჯეტის დეფიციტთან დაკავშირებით. ყველა, ანუ იყო ტექნიკური სახის კითხვები, ჩვენი რეკომენდაციები არის ჩამოყალიბებული და არის გაზიარებული კოლეგებთან.
როგორც ვიცით, ინფრასტრუქტურა და მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება მთავრობის ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტია და ვალების დიდ ნაწილსაც ხელისუფლება სწორედ ამ მიზნით იღებს, მაგრამ გენერალური აუდიტორის 48 გვერდიან დასკვნაში ყურადღებაა გამახვილებული ისეთ საინვესტიციო პროექტებზე, რომელთა 2017 წლის შესრულების მდგომარეობა საკმაოდ დაბალია. კრედიტის სახით გამოყოფილი სახსრების დაგვიანებით ათვისება კი ზრდის სესხების მომსახურების ხარჯებს, რადგან კონტრაქტების ნაწილი ითვალისწინებს სესხებლისთვის ვალდებულების გადასახადის დაკისრებას სესხის აუთვისებელ ნაწილზე. ანუ თუ ვერ ხარჯავ, ფაქტობრივად იხდი ჯარიმას. 2017 წლის 8 თვის მდგომარეობით გადახდილ იქნა 2.7 მილიონი ლარის ოდენობის ვალდებულების გადასახადი. აღნიშნული შესაძლებელია რიგ შემთხვევებში დაკავშირებული იყოს მთავრობის პრიორიტეტების ან და სტრუქტურულ ცვლილებებსა და დისკრეციულ გადაწყვეტილებებთან. თუმცა მნიშვნელოვანია გამოყოფილი სესხების დროული და ეფექტიანი ათვისება და 2018 წლის ბიუჯეტის დაგეგმვის პროცესში პროექტების მიმდინარე შესრულების მდგომარეობის გათვალისწინება. ჩვენ ამ თემას კიდევ დაუბრუნდებით, რადგან 3 მილიონი ლარის გადახდა, იმიტომ რომ ვალი აიღე და ვერ დახარჯე, არაა ნამდვილად კარგი. რაც შეეხება საინვესტიციო პროექტების მიმდინარეობას, ფინანსთა მინისტრის მოადგილე ირწმუნება, რომ პროექტები შეუფერხებლად ხორციელდება და შესაძლოა აუდიტის სამსახურს მხოლოდ 8 თვის მონაცემები ჰქონდა. 9 თვის მონაცემებს ფინანსთა სამინისტრო 21 ოქტომბერს აქვეყნებს და სხვა პრინციპში ვერც ექნებოდა აუდიტის სამსახურს. ასევე აუდიტის სამსახურს ინფრასტრუქტურულ პროექტებთან დაკავშირებით შენიშვნები აქვს სხვა ჭრილშიც. კანონპროექტი საშუალოვადიან პერიოდში მიზნად ისახავს ინფრასტრუქტურული პროექტების დაფინანსებაზე ნაერთი ბიუჯეტიდან 8%-ზე მეტი ოდენობის რესურსის მიმართვას. თუმცა არც აღნიშნული დოკუმენტით და არც სხვა ნორმატიული აქტით განსაზღვრული არ არის, თუ რა შეიძლება ჩაითვალოს ინფრასტრუქტურული ხასიათის პროექტად და შესაბამისად აღნიშნული მიმართულებით გაწეულ გადასახდელად, რაც ანგარიშგების ეტაპზე გაართულებს მიზნობრივი ნიშნულის შესრულების მონიტორინგის პროცესს. გენერალური აუდიტორის შეფასებით მართალია მომავალ წლებში მნიშვნელოვნად იზრდება ინფრასტრუქტურული პროექტების დაფინანსება, თუმცა ბიუჯეტის კანონპროექტზე თანდართული დოკუმენტაცია არ იძლევა განმარტებას თუ რა გავლენას იქონიებს ან როგორი იქნება აღნიშნულის წილი ეკონომიკურ ზრდაზე საშუალოვადიან პერიოდში. აუდიტის სამსახურის დასკვნაში წელსაც მოხდა რეკომენდაცია სახელმწიფო ვალის მართვის სტრატეგიის შემუშავების და გამოქვეყნების საჭიროებაზე, რომლის მიზეზებიც დასკვნაშივეა განმარტებული. 2018 წლის ბოლოსთვის მოსალოდნელია ვალის ტვირთვის ინდიკატორის 1.4%-ული პუნქტით გაზრდა 44.8%-მდე და 2016-2017 წლების მსგავსად კვლავ გადააჭარბებს საქართველოს სოციალ-ეკონომიკური განვითარების სტრატეგიას საქართველო 2020-ით დადგენილ 40%-იან ნიშნულს. 2018 წელს სახელმწიფო ვალის ზრდაში საგარეო ვალის ზრდის ეფექტი 84%-ში ადგეს, რის შედეგადაც სავალუტო კურსის ცვლილება კვლავ რჩება სახელმწიფო ვალის პორტფელის მთავარ რისკ ფაქტორად. სახელმწიფო ვალის პორტფელის ზრდის შესაბამისად 624 მილიონი ლარით იზრდება სახელმწიფო ვალის მომსახურებისა და დაფარვის ხარჯები 2017 წელთან შედარებით, რაც ლიკვიდურობის რისკის ინდიკატორს 20%-დან 25%-მდე აუარესებს და 3%-ული პუნქტით აჭარბებს IMF-ის მიერ დადგენილ 22%-იან ლიმიტს. გენერალურმა აუდიტორმა თავის დასკვნაში ყურადღება მიაქცია ინფლაციის განსხვავებულ საპროგნოზო მაჩვენებელებს, ანუ BDD-ით განსაზღვრულია 3.5% მომავალი წლისთვის, როცა IMF-ის 3%-იან ინფლაციას პროგნოზირებს, ADB კი 3.5%-ს. დასკვნაში წერია, რომ სასურველია კანონპროექტი შეიცავდეს დამატებით განმარტებას 2018 წლის ინფლაციური პროცესების შესახებ. თელარა საინტერესოა ფასების სტაბილურობის უზრუნველყოფა, რადგან ეროვნული ბანკის, ასე ვთქვათ, უმთავრესი მანდატია, რას ფიქრობენ ცენტრალურ ბანკში. და როგორც დასაწყისში ვთქვით, შემაჯამებელ გუშინდელ სხდომაზე დეპუტატებმა ეროვნული ბანკის დასკვნაც მოისმინეს, რომელიც აუდიტის სამსახურთან შედარებით ტრადიციულად ძალიან მოკლე იყო, რის გამოც ოპოზიციის კრიტიკული რეპლიკაც დაიმსახურეს. ზურაბ ჭიაბერაშვილმა თქვა, რომ ორგვერდიანი დასკვნა საკმარისი არაა. მთავარია რა წერია ორგვერდზე და არა რაოდენობა რეპლიკას. რეპლიკით უპასუხა სების ვიცე-პრეზიდენტმა მურთაზ კიკორიამ და აღნიშნა, რომ ცენტრალური ბანკის მანდატიდან გამომდინარე
ისინი ბიუჯეტს ძირითადად აფასებენ იმ ჭრილში თუ რა გავლენას ახდენს ფასების სტაბილურობაზე. ამიტომ თუ ფორმატი და შინაარსი შესაძლებელია სებმზადა ცვლილებებისთვის, ასეთი იყო ცენტრალური ბანკის პასუხი. რაც შეეხება ინფლაციაზე ბიუჯეტის გავლენას, ცენტრალური ბანკის დასკვნაში მწერია, რომ მაკროეკონომიკური სტაბილურობის უზრუნველსაყოფად სასურველია საშუალოვადიან პერიოდში ბიუჯეტის დეფიციტის შენარჩუნება 3%-ზე დაბლა. როგორც ვიცით, ნაერთი ბიუჯეტის დეფიციტი 2018 წელს მშპ საპროგნოზო ოდენობის 3.7%-ზე არის დაგეგმილი. მიუხედავად ამისა, იმ დაშვებით, რომ საშუალოვადიან პერიოდში ბიუჯეტის დეფიციტი უნდა დაუბრუნდეს მდგრად დონეს, 2021 წლისთვის დეფიციტი 2.7%-მდე უნდა შემცირდეს ეროვნული ბანკის შეფასებით. 2018 წელს ბიუჯეტის მაღალი დეფიციტი ინფლაციის რისკებს არ ქმნის. წლის მიზნობრივი მაჩვენებელი, რომელიც იცით, რომ გასაგებად ნაკლებია იმ მაჩვენებლის რას წელს გვაქვს და ყველა თანხმობით თუ რისგან არის გამოწვეული და მარტივად ვამბობთ, რომ ეს ფაქტორები, ერთჯერადი ფაქტორები მომართლის დასაწყისიდან აღარ გვექნება, შესაბამისად ის მაჩვენებლები რაც გვაქვს და უახლოვდება მიზნობის წლის განმავლობაში. თუ ეს მოითხოვს შესაბამისი ინსტრუმენტების გამოყენებას, რაც მონეტარული პოლიტიკის განახორციელებას, ბუნებრივია ეროვნული ბანკი იმ მოცემულობით და იმ ანალიზის საფუძველზე, რაც მას ექნება, გამოიყენებს ამ ინსტრუმენტს. მოკლედ, ასეთი იყო ორი დამოუკიდებელი უწყების დასკვნა 2018 წლის ბიუჯეტის პროექტის პირველ ვარიანტზე. ნახოთ რა რეკომენდაციებს და შენიშვნებს გაიზიარებს მთავრობამ. დიმიტრი ქუმსიშვილის მოადგილემ თქვა, რომ მთავრობა საკომიტეტო მოსმენებზე მიღებულ შენიშვნებს გაანალიზებს და რისი გათვალისწინებაც იქნება შესაძლებელი, აუცილებლად გაითვალისწინებენ. შენიშვნები ძირითადად ოპოზიციიდან იყო, თუმცა როგორც ოპოზიციას, ისე პოზიციას ჰქონდა ერთი საერთო თემა იმაზე, თუ რატომ არ იზრდება პენსიები 2018 წელს. მედიის კითხვას შესაძლოა თუ არა ბიუჯეტის გადამუშავებულ ვარიანტში პენსიების ზრდა ჩადონ, კაკაურიძემ შემდეგი პასუხი გასცა. ეს იქნება პოლიტიკური გუნდის გადაწყვეტილება, წარმოდგენილი ბიუჯეტში არ არის პენსიების დაზე გათვალისწინებული და რესურსი ამ ეტაპზე არ არის იმისთვის, რომ პენსიები გაიზარდოს. შესაბამისად, ჩვენ გუნდთან ერთად ვიმუშავებთ პარლამენტის კომიტეტებთან მთლიანად პროგრესობის ფორმატში და შესაბამისად მიღებული იქნება საბოლოო გადაწყვეტილება, მათ შორის პენსიები როდიდან ამ მოცულობის უნდა გაიზარდოს. ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს პოლიტიკური გუნდი. მაყურებელს შევახსენებ, რომ მომავალი წლის ბიუჯეტი 12 მილიარდ 364 მილიონი ლარითაა განსაზღვრული. მთავრობა 2018 წელს 4.9%-იან ეკონომიკურ ზრდას ელოდება. მთავარი ფინანსური დოკუმენტის განხილვა უკვე პლენარულ ფორმატში გაგრძელდება. დათო? მადლობა, ეს იყო თელარა გელანტია, როგორც აღნიშნა, მან საკუთარი დასკვნა გამოაქვეყნა პარლამენტის საბიუჯეტო ოფისმაც, რომელიც ხელმძღვანელი თათია ხეთაგური გვერდება პირდაპირ ეთერში და მასთან ერთად გავივლით უკვე მომავალი წლის ბიუჯეტის პროექტის მაჩვენებლებს. მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუმარი. თავდაპირველად ასეთი კითხვა მაქვს თქვენთან, რამდენადაც ვიცით თქვენ ბიუჯეტის განხილვის ფორმატში დაიმსახურეთ ერთგვარი შენიშვნა, იმიტომ რომ საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე ელოდა რომ თქვენ დასკვნას წარადგენდით სწორედ განხილვის დღეს. იმსახურდებით, ასე ვთქვათ, ირაკლი კობზანიძისგან ამ შენიშვნას. მე უბრალოდ მოგესალმებით პირველ რიგში, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მე უბრალოდ ვფიქრობ, რომ გარკვეული ხასიათის, ტექნიკურ ხასიათის საკითხთან მქონდა უფრო მეტად შეხება, ვიდრე რაღაც სხვასთან. დიახ, მე რამდენადაც გავეცანი თქვენს ასე ვთქვათ დასკვნას 4.9%-ია თქვენი პროგნოზით 2018 წელს ეკონომიკური ზრდა სწორია? დიახ, დიახ, რა გაძლევთ ამის საფუძველს, უფრო ოპტიმისტური პროგნოზის საფუძველს, ვიდრე ეს მთავრობის პროექტია წარმოდგენილი? პირველი რაც მინდა აღვნიშნა, როგორც მოგეხსენებათ, კონკრეტული წლის 1 ივნისს მთავრობის მიერ ხდება ძირითადი მონაცემებისა და მიმართულებების დოკუმენტის პირველი ვერსიის წარდგენა პარლამენტში. ეს გახლავთ ეგრეთ წოდებული ბიდიდის პირველადი ვერსია და უკვე შემდგომ 1 ოქტომბერს ხდება შემდგომი ვარიანტის წარმოდგენა. ცვლილებები იყო ამ პირველ და მეორე ვერსიაში. დიახ, ანუ ძირითადი ცვლილება რაც ჩვენ შევნიშნეთ არის რომ წარმოდგენილი პროექტით ასახულია ამჟამად წარმოდგენილი პროექტით უფრო კონსერვატული სცენარი და დაახლოებულია პარლამენტის საბიუჯეტო ოფისის პროგნოზებს. თავდაპირველად 5 და 5 იყო, ხო? დიახ, ანუ და ამ ეტაპზე უახლოვდება ჩვენ
აღნიშნავს პროგნოზს, როგორც მიმდინარე წლისთვის, ანუ შემდგომი წლისთვის, 2018 წლისთვის, ისე საშუალოვადიანი პერიოდისთვის და ამ ეტაპზე, როგორც უკვე თქვენც აღნიშნეთ, ეკონომიკური ზრდა, რომელზეც დაგეგმილია სახელმწიფო ბიუჯეტი, შეადგენს 4.5% ოფიციალური პროგნოზით, ხოლო ჩვენი პროგნოზი მას აღემატება. რაც შეეხება თავად რას ეყრდნობა ჩვენი პროგნოზი, ანუ ჩვენი პროგნოზი ასახავს მოსალოდნელ ტენდენციებს, რომელიც ეხება ერთი მხრივ სავაჭრო პარტნიორი ქვეყნების მოსალოდნელ ეკონომიკურ განვითარებას და მეორე მხრივ შიდა პოლიტიკას და ასევე ეყრდნობა მთავრობის ფისკალურ პოლიტიკას. დიდი განმსაზღვრელი ფაქტორი აღნიშნული მაჩვენებლების არის ფისკალურ პოლიტიკაში გაწერილი კაპიტალური ხარჯების არსებითი ზრდა. უფრო დეტალურ ტექნიკურ ასპექტებზე არ შევჩერდები ამ ეტაპზე, რამდენადაც თავად მაკროეკონომიკური პროგნოზების მეთოდოლოგია გამოქვეყნებულია ჩვენს ვებგვერდზე და ნებისმიერ დაინტერესებულ მხარეს საკმაოდ ტექნიკურ დონეზე შეუძლია გაეცნოს თუ რა მეთოდოლოგიას ეყრდნობა ჩვენი პროგნოზი. დიახ, შემდეგი კითხვა ეხება მოგების გადასახადს, მოგეხსენებათ რეფორმა ძალაშია. მე მინდა რომ თავდაპირველად დააზუსტოთ რა თანხა დარჩა ბიზნესში თუ გაქვთ ამის შესახებ ბოლო ინფორმაცია, იმიტომ რომ ივნისი მაისის მაჩვენებლების მიხედვით დაახლოებით 240 მილიონი ლარი იყო, რაც ასე ვთქვათ დარჩა ბიზნეს რეინვესტირების სახით და თუ შეგიძლიათ გითხრათ, აი ეს ციფრები და დღევანდელი მდგომარეობა რა ინფორმაციას გვაძლევს 2018-19-20 წლებისთვის ამ რეფორმის შინაარსთან და მისი მიმდინარეობის ტემპებთან და შედეგებთან დაკავშირებით. თავად აღნიშნული რეფორმასთან დაკავშირებით, რაც შეგვიძლია ვთქვათ, ანუ თვითონ მისი შინაარსიც განაპირობებს იმას, რომ გავლენაზე უნდა ვილაპარაკოთ უფრო მეტად საშუალოვადიან პერიოდში. თქვენ რაც აღნიშნეთ, ფინანსთა სამინისტროს ინფორმაციით, ეგრეთ წოდებული კერძო ბიზნესში დატოვებული თანხა შეადგენს 240 მილიონ ლარს, თუმცა ანუ საბიუჯეტო ოფისს ჰქონდა აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით პუბლიკაცია, ჯერ კიდევ რეფორმის განხორციელებამდე, თუმცა უნდა აღვნიშნოთ, რომ მის ეკონომიკურ აგრეგატებზე რეფორმის გავლენას ალბათ გარკვეული შეფასებისთვის ალბათ გარკვეული დრო კიდევ დაჭირდება. თუმცა ეს პუბლიკაციას ასევე აღვნიშნა უკვე გამოქვეყნებულია ჩვენს ვებგვერდზე და ასახავს ანუ რეფორმის განხორციელებამდე პარლამენტის საბიუჯეტო ოფისის შეფასებას მოსალოდნელ გავლენაზე ეკონომიკური აგრეგატების მიმართულებით. მე რამდენადაც გავიცანი პროექტს ბიუჯეტის პროექტის საგადასახადო შემოსავლების საპროგნოზო მაჩვენებელი 10 მილიარდ 240 მილიონ ლარში ადგენს პროექტის მიხედვით და თქვენი პროგნოზით 151 მილიონს 10 მილიარდ 151 მილიონს დაახლოებით 90 მილიონიანი სხვაობა აკლების მიმართულებით რა განაპირობებს ამ სხვაობას? იცით, რამდენადაც ეს პროგნოზი ეყრდნობა მთლიან მაკროეკონომიკურ ჩარჩოს, რომელიც უკვე აღვნიშნე, რომ ანუ მეთოდოლოგიური ასპექტები საჯაროა, ანუ კონკრეტული სხვაობის შესახებ ესე ცოტა გამიჭირდება განმარტების გაკეთება. რამდენადაც რეალურად ეს სხვაობა ძალიან მინიმალურია ამ პროგნოზებთან შედარებით. ანუ ჩვენი ზოგადი შეფასება ამ მიმართულებით იყო, რომ ნაერთი ბიუჯეტის საგადასახადო შემოსავლების წარმოდგენილი პროგნოზი საკმაოდ ახლოს არის ჩვენ პროგნოზთან. ინფლაციურ მოლოდინებთან პროცესებთან დაკავშირებით მინდა ასევე რომ მკითხოთ 3.5%-ია ძირითადი მიმართულებების დოკუმენტით 2018 წელს განსაზღვრული და სავალუტო ფონდი 3% პროგნოზირებს. თუ სწორად მახსოვს, როგორია თქვენი ასე ვთქვათ ხედვა? იცით, ჩვენი ინფლაციის პროგნოზები ამ შემთხვევაში მეტნაკლებად ითვალისწინებს ეროვნული ბანკის მიერ გასატარებელი მონეტარული პოლიტიკის, ვთქვათ, ღონისძიებებს ამდენად მიზანშეწონილად მივიჩნევთ, რომ დავეყრდნოთ მონეტარული პოლიტიკის გამტარებლის მიერ წარმოდგენილ საშუალოვადიან გეგმას და ანუ სწორედ ამ განსხვავებული მაჩვენებლების ზე დაყრდნობით ალბათ ყველაზე საინტერესოა, ანუ როგორც საბაზისო სცენარით ჩვენი პროგნოზები, რომელიც უკვე აღვნიშნე, რომ საგადასახადო შემოსავლებთან დაკავშირებით მხოლოდ მცირედი გავლენა ვლინდება, ასევე ოპტიმისტური და პესიმისტური სცენარებით, რომელიც ასევე წარმოდგენილია სახელმწიფო ბიუჯეტის კანონპროექტთან ერთად და ანალოგიური პროგნოზები გაკეთებულია ჩვენთან მიმართულებით. უნდა აღვნიშნო, რომ მიუხედავად მაკროეკონომიკური პროგნოზების მცირედი განსხვავებისა, ჩვენი პროგნოზები, როგორც საბაზისო სცენარისთვის, ისე ოპტიმისტური და პესიმისტური სცენარებისთვის 2018-19 წლებისთვის საკმაოდ უახლოვდება წარმოდგენილ პროგნოზებს, გადახრა მცირედ ითიმატებს 2020-21
წლებისათვის, ოპტიმისტური და პესიმისტური სცენარებისათვის. კი ბატონო, ერთი მოკლე კითხვა დამრჩა საერთო დრო. იწურება ბოლო წლების დინამიკამი და უბრალოდ რამდენიმე წინადადებით შეაფასოთ ბიუჯეტის ხარჯების მიმართულებით. ვგულისხმობ იმას, რომ ძირითადად გასულ წლებში 2014, 15, 13 წლებში განსაკუთრებით აი ბოლო კვარტალს აწვებოდა თვირთად ასე ვთქვათ ხარჯვა და არათანაბარი იყო ასე ვთქვათ ბიუჯეტის ხარჯვის პროცესი და როგორ ფიქრობთ ახლა რას ხედავთ თქვენ 2017 წელია პირდაპირ რომ ვთქვათ ისწავლა უფრო უკეთ მთავრობამ ასე ვთქვათ და ფინანსის სამინისტრომ აღნიშნული შესრულების ტენდენცია პირველ რიგში ჩემი აზრით მეოთხე კვარტალის მდგომარეობით უნდა ვნახოთ და ალბათ 9 თვის მონაცემების გაცნობის შემდგომ უფრო უკეთესი სურათი გვექნება. ერთი რაც ხარჯვით ნაწილთან დაკავშირებით რამდენადაც ახსენეთ ამას აღნიშნავ, ერთი რაც მნიშვნელოვანი ტენდენცია ნამდვილად ვლინდება, ეს როგორც მოკლე ისე საშუალოვადიან პერიოდში ეს არის კაპიტალური ხარჯების არსებითი ზრდა, ნაერთი ბიუჯეტის დონეზეც და სახელმწიფო ბიუჯეტის დონეზეც, რასაც თქვენც უკვე აღნიშნეთ რამდენჯერმე, ანუ წინა სიუჟეტის პერიოდში. დიდი მადლობა საბიუჯეტო ოფისის ხელმძღვანელი თათია ხეთაგური საუბრობდა ჩვენთან ეთერში. რეკლამის შემდეგ დავუბრუნდებით. ჩვენ ისევ ეთერში ვართ. საქართველოს მთავრობას ქარისა და მზის ენერგიების ათვისება 2018 წლის ბიუჯეტის პროექტის პრიორიტეტული საკითხების ჩამონათვალში აქვს. ჯერჯერობით სახეზე ქარის ერთი სადგური გვაქვს გორში და ისიც სახელმწიფოს მიერ აშენებული. ინტერესი არაერთმა საინვესტიციო ჯგუფმა გამოთქვა და ენერგეტიკის სამინისტროს ვებგვერდზე 20-მდე მემორანდუმია გამოქვეყნებული, რომლებიც პოტენციური ობიექტების ასაშენებლად მონაცემების დამუშავებას ითვალისწინებს. ინვესტორთა ჯგუფებშია BJO ჯგუფის საკუთრებაში არსებული საქართველოს განახლებადი ენერგიების კომპანია, რომლის დირექტორის მოადგილე და იურისტი დღეს ჩვენი სტუმრები არიან. მივესალმები ბატონი გიორგი ბევჟუაშვილი და ბატონი დავით ჩიქოვანი. მადლობა რომ ხართ ჩვენთან სტუდიაში და თავდაპირველად მოდით აი მე მახსოვს ზაფხულში ვესაუბრე თქვენს ხელმძღვანელს არჩილ გაჩეჩილაძეს, რომელმაც მოგვაწოდა ინფორმაცია გარკვეულ ტერიტორიებზე, სადაც მიმდინარეობდა შესწავლა ქარის ენერგიების პოტენციალის, იგივე ტყიბული, ქუთაისი, მცხეთა, თბილისის შემოგარენი. რაიმე გადაწყვეტილებამდე მიხვედით თუ არა და სად არის ასე ვთქვათ ყველაზე პერსპექტიული ტერიტორია? გიგები მადლობა. დიახ, გვაქვს 7 ლოკაცია. სწორად ჩამოთვალეთ, ეს არის თბილისთან მახლობლად. მარტყოფის ტერიტორია, მცხეთის რეგიონში და რის რეგიონში შედის. ერთი არის თეთრიწყაროში, ქუთაისში, ტყიბულში, ხაშურთან. კასპთან. როდის დაასრულებთ ამას ნუ გარკვეული ვადები, ეს გარკვეული პროცესები არის გასავლელი. ამ ეტაპზე იმ ფაზაზე ვართ, როცა ჩვენ კომპონენტებს ვაგროვებთ. ეს კომპონენტები არის ქარის რესურსი, სიჩქარე, მიმართულება და დანარჩენი პარამეტრები, რაც გვჭირდება. ასევე ჩვენ უნდა შევისწავლოთ გეოლოგიური პირობები. რაკანები იქნება, ასევე უნდა შევისწავლოთ ლოჯისტიკა, იმიტომ რომ საკმაოდ ახლა ახალი ტექნოლოგიები რაც გამოდის ქარის ენერგეტიკაში არაგაბარიტული პროექტებია და ესეც უნდა გავუგებოთ. რა არის ჯამური საინვესტიციო ღირებულება ამ პროექტში? ეს ყველაფერზე დამოკიდებულია, ეს კომპონენტები უნდა ჯერ შევაგროვოთ და შემდგომ უკვე მოხდება ბილოქონტების დავითვლით ეკონომიკას. სადღაც რენჯი არის ყველაზე კარგ შემთხვევაში ალბათ 1.100.000 და შეიძლება იყოს 1.600.000-მდე. ეს წესით 1 მეგავატზე კი. მე მინდა კითხოთ აი გარემოსთვის იმისთვის რომ თქვენ ეს პროექტები განახორციელოთ გულისხმობ საფოსტო პოლიტიკას იმიტომ რომ მოგეხსენებათ ახლა შეიცვალა წესები და 8 თვე შეიძლება სახელმწიფო ასე ვთქვათ თქვენი ქარის სადგურის მიერ გამომუშავებული ელექტროენერგიას თუ აშენეთ და ისიც მაქსიმუმ 6 ცენტად თუ არ ვწდები ეს როგორ პირობებში გაყენებთ თქვენ თუნდაც აი ქარის სადგურთან რომელიც უკვე მუშაობს და უფრო ძვირად ყიდის ენერგიას კი ბატონო, ჩვენ პროექტებზე ვისაუბრებ. ანუ რა თქმა უნდა ჩვენ გვესმის რეალობა. რეალობა დღეს არის რომ სახელმწიფო გზად არის 8 თვიანი პოლიტიკა ატაროს, ამიტომ ჩვენ რა თქმა უნდა ამას ვითვალისწინებთ და ამიტომ გვინდა ესეთი кейსი რომ გამოვიდეს, რომ კონკურენტუნარიანი იყოს ჩვენი სადგური და ამ ფასების პირობებშიც კი იმუშაოს. როგორ? ეს არის ანუ სწორი ტექნოლოგიის შერჩევა, სწორი ადგილის შერჩევა. მე რატომ მკითხეთ, იცით 6 და 99. ეს არის გორის სადგურის ფასი. თქვენ 6 ცენტად დათანხმდებით?
უნდა შევსწავლოთ, კი. მოლოდინი გვაქვს, რომ უნდა მივაქციოთ ამ ფასებს, კი. დიახ, თვითონ ეს გარანტირებული შესყიდვის პირობები 8 თვე საკმარისია თქვენთვის, მისაღებია, იმიტომ რომ ბევრი თხოვს, ასე ვთქვათ, გვადის გაზრდას 12 თვეს, ჩვენ აქ ქართულ წარმოებას გამოვიყენებთ მშენებლობის პროცესშიო ამ ჰიდრო თუ სხვა ტიპის გენერაციის ობიექტების და ოღონდ 12 ქარის დადებითი მხარე ჩვენ პროექტებში არის ის, რომ ჩვენ გვაქვს ეს გენერაციის დიდი ნაწილი ზამთარში, ანუ ზამთრის თვეებში. ეს 8 თვე ზუსტად იმას გულისხმობ, რომ ეს შესყიდვა სახელმწიფოს მიერ მოხდება ზამთრის თვეებში. ამიტომ ეს ტარიფი გარანტირებული ზამთრის თვეებში, როცა ჩვენ გვაქვს ყველაზე დიდი გენერაცია, ველოდებით რომ უნდა იყოს კონკურენტული. მე მინდა თქვენ კითხოთ, აი რა ბაზა გვაქვს, ასე ვთქვათ, იმისთვის საკანონმდებლო კუთხით, რომ ჩვენ ამ ენერგიების ათვისებას ინვესტორების შემოსვლას ხელი შევუწყოთ ასოცირების ხელშეკრულებიდან გამომდინარე ცხადია, თან უკვე განახლებადი ენერგიების კანონზეც მუშაობს მთავრობა, რომელიც ალბათ გარკვეულ რეგულაციებს დააწესებს ბაზარზე. დიახ, ახალ კანონზე მუშაობა რა თქმა უნდა ძალიან კარგი არის, იმიტომ რომ დღესდღეობით ჩვენ გვაქვს სიტუაცია, როდესაც ქარის პოტენციალის შესასწავლად ინვესტორებს აქვთ მხოლოდ ერთი ბრძანება ენერგეტიკის მინისტრის, თუმცა ასეთი არაფერი არ არსებობს მზესთან დაკავშირებით და ყველაფერი მიდის რაღაც ანალოგიის გამოყენებით იმისთვის, რაც გამოიყენება მაგალითად ჰიდროელექტროსადგურების განვითარებაში. ეს რა თქმა უნდა მეც სიცხადეს შეიტანს და უკეთეს მოლოდინებს შექმნის თითოეული ინვესტორისათვის. რაც შეეხება ასოცირების ხელშეკრულებას, ასოცირების ხელშეკრულებით ჩვენმა სახელმწიფომ აიღო ვალდებულება მოახდინოს კანონმდებლობის ჰარმონიზაცია ევროკავშირის კონკრეტულ რეგულაციებთან და დირექტივებთან. ტემპები მიდის დღის წესრიგს. კი ბატონო, ეს ძირითადი არის ეგრეთ წოდებული განახლებადების დირექტივა, რომლებიც უკვე ევროპის ენერგეტიკულ გაერთიანებაში შესვლის პროტოკოლით ადგინდა ამის ვადები და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ენერგეტიკის სამინისტროც და სახელმწიფო ელექტროსისტემაც პრინციპში ამ ყველაფრის პროცესშია და ვადებში ჩამორჩენა არ უნდა გქონდეს. და მზესთან დაკავშირებით მინდა რომ ვკითხოთ, რამდენი ლოკაცია გაქვს შესასწავლი და აქ როდის უნდა ველოდოთ, სულაც მზის სადგური საერთოდ არ გვაქვს, ასე ვთქვათ, ჯერჯერობით, თუ ასე ცალკეულ საყოფაცხოვრებო მოხმარებას არ გავითვალისწინებთ. ამ ყველა ტექნოლოგია ჭირდება, რომ ჯერ ისევ დავბრუნდეთ, კომპონენტები უნდა შევაგროთ. ანუ ხესების შემთხვევაში უფრო ადვილია, იმიტომ რომ ეს ფინანსდებოდა, ეს კეთდებოდა და გვაქვს ჩვენ გარკვეული ნუსხა სამინისტროს ვებგვერდზე დევს დამუშავებული პროექტები. ყველაზე ოპტიმალური ტერიტორია რომელია? ამიტომ გვაქვს 10 ტერიტორია, 10 ლოკაცია სხვადასხვა რეგიონში, გვინდა კარგად გავიგოთ, შევისწავლოთ, კი ბატონო, დღეს არსებობს რამდენიმე ბაზები, საიდან შეიძლება ავიღოთ ინფორმაცია, როგორც არის სატელიტები და ასე შემდეგ, მაგრამ მაინც on-ground, ანუ სადგური ჭირდება სპეციფიკური სადგური, რომელიც ოფობს გარკვეულ პარამეტრებს და როგორც კი დავადასტურებ ჩვენ გვაქვს რესურსი, შემდგომ უკვე ნახავთ რა იქნება იმ დროისთვის ბაზარზე კოსტები, ხარჯები და გავაკეთებთ ანალიზს და მისაღები თუ იქნება, უნდა მივმართოთ შემდგომ უკვე მთავრობას. კი ბატონო, ჩვენ დავუბრუნდებით თქვენს პროექტებს. სამომავლოდ მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმრები. საქმის კურსის დღის გამოშვება ამით დასრულებულია. შევხვდებით ერთმანეთს საღამოს 22 საათსა და 45 წუთზე. მადლობა რომ გვიყურეთ.